Scrătlis imolin este epicentrul ajaris regiunii. Covardebis revoluției șemde goriete sot hitlis mai și aslana bășidis. Țamet liani martolubis in amdec sa protesto acție bidaitro. Amas mohua barica de bidar amde nimi apet keba ciolukis hitan. Ajaris martoltan mula pare kebebs mașinteli heli suplebis pirvali pirebia zarmoipnen. Aslani Gaiksa, Ajara Tavisupalia, Mihail Saakashvili, ert-erti qvelaze tsnobili prazada, Ajaris revoluțiis kronika, nahet Natia Songulashvili siuzhetshi. Kartvelebo. Aslani Gaiksa, Ajara Tavisupalia. 9 წლის შემდეგ 6 მაისს ასლან აბაშიძის 13 წლიანი მართლობა დასრულდა, თუმცა მას წინ მასობრივი გამოსვლები, დარბევები და აფეთქებები უძღოდა. 2003 წლის 2 ნოემბერს საქართველოში ჩატარებულ არჩევნებს ქვეყანაში ვარდების რევოლუცია მოჰყვა. ხელისუფლებაში ეგრეთ წოდებული რეფორმატორების მოსვლა მნიშვნელოვნად დაძაბა ურთიერთობა აჭარის მართლთან. ასლან აბაშიძე ბოიკოტს უწყადებდა საპრეზიდენტო არჩევნებს. მოლაპარაკებებს აჭარის ლიდერთან ჯერ ნინო ბურჯანაძე ცდილობს, მოგვიანებით კი საქმეში სახელმწიფო მინისტრი ზურაბ ჟვანია ერთვება. მადლობა, თქვენ ხედავთ, რომ რჩება კიდევ საკითხები, რაც მოითხოვს მუშაობას, ჩვენ გავაგრძელებთ ამ მუშაობას. Ნაციონალურმა მოძრაობამ აბაშიძის წინააღმდეგ დაარსა სახალხო მოძრაობა ჩვენი აჭარა. მათ მიერ გამართული აქცია ბათუმში დაარბიეს. იმ ტერიტორიაზე შესვლა არ შეიძლება, ეს არის საწოლში, საძინებელ ოთახში, რომ შეხვიდე ადამიანთან, იქ არავის არ აქვს შესვლის უფლება. ჩვენთან დემოკრატია არისო. Ha, ar qopilo egre, kho? Chaisvaret praktikulat. 25 იანვარს აჭარაში პრეზიდენტი ჩადის და სამხედრო აღლუმს იბარებს. ორი დღის შემდეგ კი აბაშიძე მოსალოდნელ პროვოკაციებზე საუბრობს. იყავ ფრთხილად. მზადდება ძალზე სერიოზული პროვოკაცია. Ormais Cholokisa da Kakutis khidebi aapetkes lideri Acharas titkos da sheiaragebuli pirebis ganitsavda. Mizezi Pochi mimdinare tsortuna gaxda. Dro dges mushobs Aslan Abashidzis tsinaavdak. Tken gaxsolt erti tve am tslebis ganmavlobashi, rodesats Abashidze ar gaadnatskhadebda mosalodneli provokatsiis shesakhe. Kokolani khart motsumebit sadari kartuli armia, kartuli jari, chun aravit ari ganzdrakhva. Ar konia chveni zulebuli viqavit. ჩაგვენგრია ხიდები. აბაშიძის მხარდამჭერებმა კიდევ ერთი აქცია დაარბიეს. 4 მაისს სტუდენტების პროტესტის შეჩერება წყლის ჭავლითა და ხელკეტებით სცადეს. დარბევის მიუხედავად მეორე დღეს აქცია კვლავ გაიმართა. კიდევ ერთხელ მივცეთ და უღოთ ბოლოჯერ ვადა ასლან აბაშიძეს. მივცეთ მას 10 დღე იმისათვის, რათა ის დაბრუნდეს საქართველოს საკონსტიტუციო სივრცეში. აქ ის მოედანი არ არის, სადაც ერთპიროვნულად მოგინობდნენ ეს ძალები. ძალას დაუპირისპირდება ძალა ყველა შემთხვევაში. 6 მაისის მოლაპარაკებების ბოლო მცდელობა. ჩოლოქის ხიძე პირველი პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჟვანია გადადის და ბათუმისკენ მიემართება. მე ვერ ვიტყვი რამდენ საათში, მაგრამ რეალურად ხო ხედავთ, დამთავრებულია ყველაფერი და ხალხი ზეიმობს. გაგიმარჯოთ! ამ დროს მოსკოვიდან იგორ ივანოვი ჩამოდის. რამდენიმე საათიანი საუბრის შემდეგ ასლან აბაშიძე ივანოვთან ერთად საქართველოს ტოვებს. აჭარის რევოლუცია აბაშიძის გადადგომით დასრულდა.